ახლა ისე მესიკვდილება ამ ვიდეოს ჩაწერა, ისე მეზარება მუშაობა და ვიცი ხუთი კონსულტაცია უნდა ჩავატარო, 30 ადამიანად უნდა დავრეკო. და ყველაფერს ვიზომდი ახლა, რომ დავიკიდო, გავშალოთ ლოგინი, ჩავწვე და სერიალს ვუყურო. ერთი სული მაქვს ეს გავაკეთო, მაგრამ ნახე, თუ შენ პრეტენზია გაქვს წარმატებაზე, გინდა მეც მიაღწიო ვიდრე მოსახლეობის უმეტესობა, ამ წარმატების ფასი ყოველთვის იქნება კომფორტის ზონა. ყოველთვის ამ წარმატების ფასი იქნება კომფორტის ზონა, რომელიც აუცილებლად უნდა დათმო. სხვა შემთხვევაში, ნუ შეჯერდები იმას, რაც გაქვს ცხოვრებაში და მე არ მინდა შეჯერება იმისა, რაც ამ ეტაპზე მაქვს. მადლობა ყველაფრისთვის, მაგრამ მინდა მეტი და ვფიქრობ, თუ ამ ვიდეოს უყურებ და აქამდე მოხვედი, გინდა შენც. ამიტომაც აწიე ერთი ადგილი, არავის არ აინტერესებს თავს როგორ გრძნობ, ყველას აინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ შენი მიღწეული შედეგები და ეს შედეგები იღწევა მაშინ, როცა გამოდიხარ კომფორტის ზონიდან.